მართლმადიდებელი რუსის ჩადენი. აი ეს მართლმადიდებელი ეკლესიარია, მოშე. აი, დაღეში. ამას შეხედეთ. ჩვენი მოძმე ერთმორწმუნე რუსეთი. გესმით? როგორი ერთმორწმუნეები არიან, ხედავთ? ხედავთ ამას? ხალხო, აი ძალიან გთხოვთ რა. მართლა ძალიან გთხოვთ. ჩემო საყვარელო ქართველებო, დაფიქრდით. აი ამას ერთმორწმუნე გააკეთებს? არა და ჩვენთანაც გააკეთავთ ესღაც. აი ეს ხდება ეკლესიის წინ. ეკლესია არის ფაქტიურად. აი გადაბუგული ეკლესია. თავისი შენობით, თავისი ყველაფერით. არმა საქმეები იყო თუ რაღაც რეზიდენცია არ ვიცი. აი ჩვენი ერთმორწმუნე. აი ჩვენი ერთმორწმუნე. რუსეთი მოძმე ერთმორწმუნე. ესენი არიან, საერთოდ ქრისტიანები ან რაიმე რელიგიის სამთან ღმერთის სამთან ხალხს. იქნება დავფიქრდი.